Ფუნდამენტალურად განახლებული და სახეცვლილი ბალანჩივაძეების სახელობის ოპერა და მიუზიკ ჰოლი ქუთაისში რეაბილიტირებული ცენტრი რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ქუთაისი ძველი სახე და დიდება უბრუნდება საქართველოს მეორე დედაქალაქი, კულტურისა და ხელოვნების ცენტრი ხდება, აცხადებს პრეზიდენტი. გახსნის ცერემონიაზე გაიმართა კონცერტიც, სადაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესის და უნეტარესის მიერ შექმნილი ნაწარმოებები შესრულდა. პრეზენტაციას პატრიარქიც დაესწრო. მიხეილ სააკაშვილმა ილია მეორე შოთა რუსთაველის პრემიით და ოქროს მედლით დააჯილდოვა. ქუთაისის ოპერისა და მიუზიკ ჰოლის გახსნას დაესწრო სოფო ოხანაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩააგვერთვება. სოფო, თუ გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა განცხადებები პრეზენტაციაზე? ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერისა და მიუზიკ ჰოლის გახსნის შემდეგ ჟურნალისტებისთვის ასე განცალკევებით კომენტარები და განცხადებები არ გაუკეთებია პრეზიდენტს, თუმცა ის სცენაზე საკმაოდ ვრცელი გამოსვლა ჰქონდა. დღეს მიხეილ სააკაშვილს მან საკმაოდ ვრცლად ისაუბრა ქუთაისის როგორც კულტურისა და მუსიკალური დედაქალაქის პოტენციალზე და მან გაიხსენა არც თუ ისე შორეული წარსული, როდესაც ის ქუთაისში ჩამოდიოდა წლების განმავლობაში და მისი განცხადებით მას ყოველთვის გულით კიოდა, როდესაც კულტურული კერის დედაქალაქის საქართველოს მეორე დედაქალაქის მცხოვრებლებს უიმედოს ხედავდა და ყველაფერი ჩამქრალი იყო, თუმცა მიხეილ სააკაშვილის განმარტებით ახლა უკვე დაწყებულია ქუთაისის აღმშენებლობა და მისთვის როგორც კულტურული, ასევე ძველი დიდების და კლასიკის კერის ფუნქციის დაბრუნება და მიხეილ სააკაშვილმა სიამაყით განაცხადა, რომ სწორედ ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერა და მიუზიკ ჰოლი იქნება ამის დასაწყისი. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი დღეა. მნიშვნელოვანი დღეა იმის გამო, რომ ჩვენ ყველამ ერთხელ შევიგრძენით, დავინახეთ, თუ რამხელა პოტენციალის მატარებელია ჩვენი ქუთაისი. მართლა გული მიგვდებოდა წლების განმავლობაში, რომ ჩამოდიოდი აქ, ხედავდი ჩამონგრეულ, ჩამოწონძილ შენობებს, უიმედობას ხალხის თვალებში, დაცარიელებულ ქალაქს და ყოველთვის ვფიქრობდი, რომ უნდა გაჩნდეს შესაძლებლობები, გაჩნდეს მოვიდეს მომენტი იმისათვის, რომ ქუთაისი აღორძინდეს. იმიტომ რაღაცნაირად ჩემს წარმოდგენაში ქუთაისის აღორძინება ეს არის დასაწყისი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი დანარჩენი საქართველოს საბოლოო აღორძინების და გაერთიანების. ესე იყო ისტორიულად და ასე არის ჩვენ ეპოქაშიც. და მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი ნამდვილად დაიწყო და თუ კი რამე არის ქუთაისის აღორძინების სიმბოლო, ეს არის ეს ოპერა, ეს დიდი ცენტრი მუსიკის, იმიტომ რომ ქართული კლასიკური მუსიკა, რომელიც არის მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო კლასიკური სკოლა, დაიბადა, ფეხი აიდგა და რეალურად მსოფლიოს წარუდგა იმ სახით, როგორც არის აქ საქართველოს მუსიკალურ დედაქალაქში, ასევე სხვა დედაქალაქებთან ერთად ჩვენს ქუთაისში. აქედან ზაქარია პალიაშვილი, მელიტონ ბალაჩივაძე და მისი ორი ვაჟი. ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი სხვა მუსიკალური მოღვაწე, მომღერალი, კომპოზიტორი და თქვენ ნახეთ, როგორი ახალი თაობა ახალგაზრდების, რომელიც აქ იდგავენ ფეხს და ასევე გადიან საერთაშორისო ასპარეზზე. 2011 წელს ქუთაისში ძირითადად დამთავრდა პარლამენტის და მთავრობის ახალი კანცელარიის მშენებლობა, აქ გაიხსნება ახალი საწარმოები. ჩვენ დავამთავრებთ ბაგრატის აღდგენის ძირითად ეტაპს. ქუთაისის გარშემო ძალიან დიდი კულტურული ინფრასტრუქტურა ხდება, იცით, რომ ძალიან ბევრი ტურისტული ობიექტი გეცდება. იმედი გვაქვს, რომ დავიწყებთ უკვე სერიოზულ აღორძინებას, ასევე წყალტუბოსი, რომელიც არის საქართველოს განსაკუთრებული კურორტი და რაც თავარია, ქუთაისში უნდა აჩუქჩუქდეს მთელი ძალით სიცოცხლე, იმიტომ რომ ქუთაისი დიდი ხანია მონატრებული აქვს სრულფასოვანი ფუნქცია, სრულფასოვანი საზოგადოებრივი, ეკონომიკური, კულტურული ცხოვრება, იმიტომ რომ ეს ყველაფრის პოტენციალი აქ არის და ეს ყველაფერი დღეს აქ იქნება. დღეს შევხსნით ქუთაისის
მთლიანად ძირფესვიანად განახლებული ოპერის და მუსიკ ჰოლის ორივე ფუნქცია შეითავსებს, იმიტომ რომ სხვადასხვა მუსიკალური წარმოდგენებით იმედია გაიმართება. აქ ძალიან კარგი კოლექტივია, რომელიც ამას ყველაფერს დაუკეთებს ორგანიზებას ჩვენი პატრიარქის მუსიკალური ნაწარმოებებით. მინდა გითხრათ, რომ მე პირადად წლების განმავლობაში უსმენდი მის ნაწარმოებებს და არ ვიცოდი, რომ ეს იყო მისი ავტორი, იყო მისი უწმინდესობა. იმდენად ორგანულია, იმდენად საინტერესოა და ყოველთვის მეგონა, რომ ეს არის ერთ-ერთი მსოფლიოს მთავარი კლასიკური რომელიმე კომპოზიტორის შემოქმედება. მე მინდა გავიხსენოთ ყველამ 1977 წელი, როცა 33 წლის წინ მისი უწმინდესობა ჩაუდგა სათავეს ჩვენ ეკლესიას. ეს იყო წლები, როცა პარტიული ნომენკლატურის ერთი ნაწილის შვილები კაცრად დადიოდნენ მხოლოდ რუსულ სკოლებში. როცა ყველანაირად წახალისებული იყო ყველაფერი ქართულზე უარის თქმა, ამას ზოგჯერ ნეგატიურ მოვლენას უწოდებდნენ, ზოგჯერ კიდევ სხვა რამეს, მაგრამ პრაქტიკულად ხდებოდა ჩვენი იდენტურობის საყოველთაო შევიწროების პროცესი, სუსლოვის და სხვა საბჭოთა მოღვაწეების მიერ. ეს არის ის პერიოდი, როცა ყველაზე მეტად დაგვაზარალეს არა მხოლოდ აფხაზეთში, არამედ ასევე საქართველოს დედაქალაქში და სხვა ქალაქებში, ქუთაისშიც ეს პროცესი თქვენ კარგად გახსოვთ. და ამ დროს ჩვენი ეკლესიის სათავეში მოდის ადამიანი, რომელიც წესით არ უნდა ქონოდა იმის შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი უკან შემოებრუნებინა. მახსოვს, რომ მაშინ მე ბავშვი ვიყავი, მაგრამ ძალიან საინტერესო ადამიანი, ვისაც ვიცნობდით, მათ დაიწყეს ეკლესიაში სიარული. და საოცარ ამბებს მიმოქონდათ სიონიდან და სხვა ქართული ეკლესიებიდან, სადაც თანდათან განახლდა სულიერი ცხოვრება. და მე მინდა გვესმოდეს, რომ ჩვენ დღეს ოკუპირებული გვაქვს ტერიტორიების მნიშვნელოვანი ნაწილი. მაგრამ თავარი რის გამოც საქართველო აგრძელებს განვითარებას, რის გამოც შენდება ეს ყველაფერი, იქნება ეს საოცარი შემოქმედება. არის ის, რომ საქართველოს აქვს, საქართველოს შეინარჩუნა განსხვავებით ძალიან ბევრი ყოფილი კოლონიზირებული, დამონებული ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკისგან, პრაქტიკულად ყველა სხვისგან, მოდით გულწრფელად ვთქვათ, შეინარჩუნა ძალიან ძლიერი იდენტურობა, რომელიც განასხვავებს მას იმპერიული კულტურისგან და იმპერიული მემკვიდრეობისგან. რომელიც აძლევს მას საშუალებას, რომ მაინც დადგეს ფერზე, გაწიოს წინააღმდეგობა და აჩვენოს ალტერნატიული განვითარების მაგალითი. რას ნიშნავს იყო შინაგანად თავისუფალი, წელში გამართული სრულფასოვანი ერი. და ამ ყველაფრის იდენტურობის უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რა თქმა უნდა, არის ჩვენი ეკლესია, მაგრამ ჩვენი ეკლესია თავისთავად ვერ იქნებოდა თუ არა მისი წინამძღოლი. როგორც მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძემ შეძლო აბსოლუტურად ახალი ქართული იდენტურობის ჩამოყალიბება, რომელიც ეფუძნებოდა ჩვენ მრავალსაუკუნოვან ტრადიციებს თავისთავად. მაგრამ იყო უკვე მე-19 საუკუნის განმავლობაში იმის გამო, რომ კორუმპირებული იქნა ჩვენი არისტოკრატია, ჩინმედლებით მოისყიდეს ჩვენი ერის მაშინდელი ელიტა და პრაქტიკულად ხალხიც თანდათან შორდებოდა თავის ფუძეებს, მოვიდა ამ ელიტის სხვა წარმომადგენელი, რომელიც თქვა, რომ მე ამ ყველაფერს უარს ვამბობ, ჩვენ უნდა შევკრათ ერთად საქართველოს. მაშინ არ იყო სახელმწიფოებრიობა, მაგრამ ილია ჭავჭავაძე ყველაზე რთულ პირობებში მოახერხა ქართული იდენტურობის აღორძინება და გაცოცხლება. და ზუსტად ასევე 70 წლებში, როცა ყველაზე მეტად დაემუქრა საქართველოს იდენტურობას, მოვიდა მეორე ილია მეორე, რომელმაც ზუსტად იგივე გააკეთა, თუ კარგად დავაფიქრდებით და გავანალიზებთ რა მოხდა 70 წლებში. ამიტომ ჩვენ ბევრჯერ წაბორძიკლით, ბევრჯერ შევცდით, ბევრი უბედურება დაგვაწყდა თავს, მაგრამ ამ იდენტურობამ მოგვიყვანა იქ სადაც ვართ და ეს იდენტურობა გაერთიანებს საბოლოოში საქართველოს. ადამიანის ასაკი და 33 წელიანად ჩვენ პატრიარქი მოღვაწეობს ამ სასულიერო ძალიან მაღალ სიმაღლეზე, მაგრამ ადამიანის ასაკია განისაზღვრება არა ფიზიკური წლებით და არა მისი მოღვაწეობის და სადმე ყოფნის წლების რაოდენობით. ადამიანის ასაკი განისაზღვრება იმით, რამდენად შეუძლია ამ ადამიანს განახლება და რაღაც ახლის შექმნა. რამდენად შეუძლია მას აუწყოს ფეხი ახალ ცხოვრებას და თუ მას შეუძლია იყოს ამ ცხოვრების წინ მუდმივად შექმნას ახალი, ის არის ახალგაზრდა. ave Maria, რომელიც დღეს მოისმინეთ აქ, შექმნილია სულ რამდენიმე თვის წინ. მე ვიყავი მომსწრე ჩემი თვალით გერმანიაში, როცა
ჩემ თვალწინეს ყველაფერი იქნებოდა. ის შექმნილია ძალიან დამსახურებული, ძალიან დიდი ქართველი მოღვაწის, მაგრამ ძალიან ახალგაზრდა ადამიანის ილია მეორის მიერ. ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერა და მიუზიკ ჰოლი დღეს ოფიციალურად გაიხსნა პატრიარქის მიერ შექმნილი მუსიკალური ნაწარმოებები დღესვე საკმაოდ ვრცელ გამოსვლაში პრეზიდენტმა ძალიან დიდი ნაწილი დაუთმო სწორედ უწმიდესითა და უნეტარესის 8 წლზე საუბარს და ამის შემდეგ პრეზიდენტმა უწმიდესი და უნეტარესი დააჯილდოვა შოთა რუსთაველის პრემიითა და ოქროს მედლით, რასაც დარბაზში მყოფებისგან ძალიან დიდი რეაქცია და ოვაცია მოყვა. ამის შემდეგ პატრიარქი თავად ავიდა სცენაზე, მან დიდი მადლობა გადაუხადა საქართველოს პრეზიდენტს ამ ჯილდოსთვის და პრეზიდენტი და სრულიად საქართველოს მოსახლეობა კიდევ ერთხელ დალოცა. მე მინდა გაგაცნოთ ძალიან ავტორიტეტული სახელმწიფო კომისიის გადაწყვეტილება შოთა რუსთაველის სახელობის პრემიის საბჭოს გადაწყვეტილება თანამედროვე ქართული ხატწერის და სასულიერო მუსიკის შექმნის და განვითარების საქმეს შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის თავისუფლების, პატრიოტიზმისა და ჰუმანიზმის იდეალებით გამშვალ მოღვაწეობისთვის ენიჭება შოთა რუსთაველის სახელობის პრემია და ჯილდოვდება ოქროს მედლით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმავ-ხაზეთის მიტროპოლიტი, უთმინდესი და უნიტარესი ილია მეორე. აღმოდებულება ბატონო პრეზიდენტო, უპირველეს ყოვლისა მე მადლობელი ვარ თქვენი ასეთი შეფასებისათვის და მე მინდა ვთქვა, რომ ყოველ ჩვენთაგანში არის ქართული გენი და ქართული გენი თუ გამოვლინდა მას შეუძლია გააკეთოს უნიკალური ნაწარმოები და უნიკალური საქმეები. როცა აშენდა წმინდა სამების ტაძარი, მე ვთქვი, რომ ქართველმა ხალხმა აშენა თავისი ავტოპორტრეტი. ასე რომ აქ არაფერი არ არის საკვირველი ის არის, რომ ზოგიერთი ვერ ავლენს თავის ნიჭს, რომელიც მასშია. და თქვენი დახმარებით ეს უნდა გამოვიდეს. მადლობელი ვარ. რაც შეეხება ბალანჩივაძეების სახელობის განახლებულ და სახეცვლილ ოპერასა და მიუზიკ ჰოლს მშენებლობა და რესტავრაცია გარე ფასადის მიმდინარეობდა 2 წლის განმავლობაში, მთლიანად განახლდა და სახე იცვალა როგორც გარე ფასადმა, ასევე შენობის შიდა ნაწილმაც სპეციალურად აშენდა დამატებით 4 სართულიანი შენობა და ამ მთლიანად რესტავრაციისთვის განახლებული და სახეცვლილი ბალანჩივაძეების სახელობის ოპერისა და მიუზიკ ჰოლის რეაბილიტაციაზე დაიხარჯა 4,880,000 ლარი. დიდი მადლობა სოფო ოხანაშვილი საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ბალანჩივაძეების სახელობის ოპერის და მიუზიკ ჰოლის გახსნამდე კი საქართველოს პრეზიდენტმა TBC ბანკის ახალი ბიზნეს ცენტრი მოინახულა. მიხეილ სააკაშვილმა ქუთაისის როგორც საქართველოს მეორე დედაქალაქის ფუნქციაზე ისაუბრა. 2011 წელი საქართველოში ქუთაისის წელი იქნება, აცხადებს მიხეილ სააკაშვილი. სააკაშვილმა TBC ჯგუფის პრეზიდენტი მამუკა ხაზარაძე ბრწყინვალების ორდენით დააჯილდოვა. ახლა დაშენებული შენობა TBC ბანკის იმერეთის რეგიონის მთავარი ფილიალი იქნება. რეაბილიტაცია 18 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. მშენებლობაზე 15 ადგილობრივი დასახლდა და ქუთაისში შენობის რეაბილიტაცია თავად ბანკმა 14 მილიონი ლარით დააფინანსა. ფილიალში საერთო ჯამში 1500 ადამიანი დასახლდება. ეს შენობა სიდიდით გახლავთ ორჯერ უფრო დიდი, ვიდრე თბილისის TBC ბანკის ისტორიული შენობა არის. მთლიანი ფართობი შეადგენს 11,000 კვადრატულ მეტრას
ასევე მინდა გითხრათ, რომ შენობას ყავს ძალიან ნიჭიერი ქართული არქიტექტორი დათო გოგიჩაიშვილი, რომელმაც ეს შენობა შექმნა და ამ შენობაზე ძალიანად იყვნენ დასაქმებულები ის ხელოსნები და ის მუშები, რომლებიც ქუთაისელები არიან. მინდა მოგილოცოთ ეს დღევანდელი დღე და გითხრათ, რომ იმათვის, ვისაც არაფერი არ ჯერა არასოდეს და ვინც მხოლოდ ქილიკობს და ხახა ხიხი და ვისაც ეგონა, რომ ქუთაისისგან არაფერი არ დადგებოდა. ეს არის არა მხოლოდ საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქი, არამედ ძალიან მაგარი, ლამაზი, დახვეწილი ევროპული ქალაქი. მე ამას წინათ რამდენიმე დღის წინ აქ ძალიან ახლობლების ესეთი ოჯახურ წრეში ლაუგნიში არ ქვია, მაგრამ ყოველ შემ დაბადების დღეს ჩამოვედი და კაფეში ვისხედით და ვნახე, რომ ატმოსფერო, რომელიც აქ არის, ამის წარმოდგენაზე ოცნებაც კი არ შეიძლებოდა რამდენიმე წლის წინ. და დღეს შევხსნით ოპერის განახლებულ თეატრს, ოპერის და მუსიკ-ჰოლს ერთად. და 2011 წელი საერთოდ არის ქუთაისის წელი საქართველოში, იმ გაგებით, რომ ქუთაისში დამთავრდება პარლამენტის შენებლობა, ქუთაისში დასრულდება მთავრობის ახალი კანცელარიის შენებლობა, ქუთაისში გაიხსნება ახალი საწარმოები, ეს არის უამრავი ახალი სამუშაო ადგილი, უამრავი დასაქმებული ხალხი, კარგი პერსპექტივა ახალგაზრდობისთვის. ეს არის მართლა მაგარი ქალაქი. ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა და ქვეყანა, რომელიც არ ვითარებს რამდენიმე მაგარ ქალაქს. როგორც ეს ჩვენი ზომის ქვეყნებს აქ ერთი დედაქალაქი და მეორე ქალაქი არ აქვთ. საქართველოში არის ბევრი ადგილი, სადაც არის სიცოცხლე და სადაც არის ცენტრი კულტურის, ისტორიის, წასასვლელი, სწავლის, განათლების, ყველაფრის ერთ. და ქუთაისი არის ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი საქართველოსთვის, კავკასიისთვის და დანარჩენ ევროპისთვის. და ეს არის ის დაპირება, რომელიც მე აქაურას მივეცი, ზოგს ჯეროდა, ზოგს არ ჯეროდა, ზოგს ახლაც არ ჯერა არაფერი. მაგრამ ვისაც ჯერა გაგვატარეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კეთდება. და მე მინდა ასევე მითხრათ, დღეს არა მხოლოდ ამ შენობის დაბადების დღეა, არამედ მისი შემქმნელის მაუკა ხაზარაძის, რომელიც საკრალური რაღაცა 44 ალბათ საკრალისათია, განსაკუთრებული ციფრია და მე მინდა ასევე გამოაცხადოთ, ჩვენ მივიღეთ დღეს გადაწყვეტილება, უბრალოდ ბათუმიდან ჩამოვიდა, ამიტომ თან არ ჩამომიტანია, რომ მას ასევე ბრწყინვალების ორდენი მიენიჭოს. ეს არის ძალიან იშვიათად ვანიჭებთ იმას. უიმედოს ხედავდა და ყველაფერი ჩამქრალი იყო, თუმცა მიხეილ სააკაშვილის განმარტებით ახლა უკვე დაწყებულია ქუთაისის აღმშენებლობა და მისთვის როგორც კულტურული, ასევე ძველი დიდების და კლასიკის კერის ფუნქციის დაბრუნება და მიხეილ სააკაშვილმა სიამაყით განაცხადა, რომ სწორედ ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერა და მიუზიკ-ჰოლი იქნება ამის დასაწყისი. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი დღეა. მნიშვნელოვანი დღეა იმის გამო, რომ ჩვენ ყველამ ერთხელ შევიგზავნით, დავინახეთ, თუ რამხელა პოტენციალის მატარებელია ჩვენი ქუთაისი. მართლა გული ესე იყო ისტორიულად და ასე არის ჩვენ ეპოქაშიც. და მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი ნამდვილად დაიწყო. და თუ კი რამე არის ქუთაისის აღორძინების სიმბოლო, ეს არის ეს ოპერა, ეს დიდი ცენტრი მუსიკის, იმიტომ რომ ქართული კლასიკური მუსიკა, რომელიც არის მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო კლასიკური სკოლა, დაიბადა, ფეხი აიდგა და რეალურად მსოფლიოს წარმოდგა იმ სახით, როგორც არის აქ საქართველოში. ფუნდამენტალურად განახლებული და სახეცვლილი ბალანჩივაძეების სახელობის ოპერა და მიუზიკ-ჰოლი ქუთაისში რეაბილიტირებული ცენტრი რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ქუთაისი ძველი სახე და დიდება უბრუნდება, საქართველოს მეორე დედაქალაქი, კულტურისა და ხელოვნების ცენტრი ხდება, აცხადებს პრეზიდენტი. გახსნის ცერემონიაზე გაიმართა კონცერტით, სადაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესის და უნეტარესის მიერ შექმნილი ნაწარმოებები შესრულდა. პრეზენტაციას პატრიარქიც დაესწრო. მიხეილ სააკაშვილმა ილია მეორე, შოთა რუსთაველის პრემიით და ოქროს მედლით დააჯილდო. ქუთაისის ოპერისა და მიუზიკ-ჰოლის გახსნას დაესწრო სოფო ოხანაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. სოფო, თუ გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა განცხადებები პრეზენტაციაზე?
ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერისა და მიუზიქ-ჰოლის გახსნის შემდეგ ჟურნალისტებისთვის ასე განცალკევებით კომენტარები და განცხადებები არ გაუკეთებია პრეზიდენტს, თუმცა ის სცენაზე საკმაოდ ვრცელი გამოსვლა ჰქონდა. დღეს მიხეილ სააკაშვილს საკმაოდ სლადი საუბრა ქუთაისის როგორც კულტურისა და მუსიკალური დედაქალაქის პოტენციალზე და მან გაიხსენა არც თუ ისე შორეული წარსული, როდესაც ის ქუთაისში ჩამოდიოდა წლების განმავლობაში და მისი განცხადებით მას ყოველთვის გული ტკიოდა, როდესაც კულტურული კერის დედაქალაქის საქართველოს მეორე დედაქალაქის მცხოვრებლებს მიგვიტებოდა წლების განმავლობაში, რომ ჩამოდიოდი აქ, ხედავდი ჩამონგრეულ, ჩამოწონძილ შენობებს, უიმედობას ხალხის თვალებში, დაცარიელებულ ქალაქს და ყოველთვის ვფიქრობდი, რომ უნდა გაჩნდეს შესაძლებლობები, გაჩნდეს მოვიდეს მომენტი იმისათვის, რომ ქუთაისი აღორძინდეს. იმიტომ რაღაცნაირად ჩემს წარმოდგენაში ქუთაისის აღორძინება ეს არის დასაწყისი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი დანარჩენი საქართველოს საბოლოო აღორძინების და გაერთიანების.